გამარჯობა მეგობრებო, როგორ ხართ? აბარაშვილი. დღეს ვაკეთებ მექსიკურ კარტოფილს და სოუსი მექნება არაჟანი პაპრიკით. ასე რომ დავიწყოთ ახლა ცხარი უკვე დავდგიდა თითქმის დუხს. ახლა კარტოფილს უცებ გავრეცხავ კარგად ღრუბლით. დავუჭრიდი ნაჭრებად. ჯერ ერთი 3-4 წუთი მოხარშავ. Mere, apoi când mă vedea, dar ca unda curăși, și obrazau tavisi, sunele vita, magus, suanuri mari, vizuhte bazaria. Dar uite ce mi s-a părut, sunele vita, smag, da, s-a dat paprika, s-a dat vama, e acas. Magus, sunele vita, meriți mi pas. Zeti s-a pcirdeva. Este un echla acțat a șemișfis. Ceea ce de vita minte da vico, mai sa mai zan de vita are amoxe scatofibi. Merem la hot kide, tu kide, dam cita kide. Amire. Inde romana de escurat. Ciao, to. Rom gațchelodes. Este diamași de agar videstră. Mă gândesc ახლა უკეთესად ისმის. Ჯერ კარგად უნდა გავხეხო ეს კარტოფილი, გავრეცხო უცებ, მაგრამ კარგად. Რომ მერე შემდეგ de procedura șevurge. Cartofii gavrețhet, ehla unda davčrat, ratkma unda tsudebi amovačrat.
Da, დავიჭრათ გრძლად. ვეცადოთ, რომ დავიჭრათ გრძლად. ხლა კარგი, კარტოფილის შოვნა ცოტა ძნელია უკვე. მაგრამ რაც გვაქვს, იმით ვისარგებლოთ რამენაირად. აი, ესე გრძლად უნდა დავჭრათ, მეგობრებო. ეგრევე ქერქიანად უნდა შევბრაწოთ მერე ქურაში. ერთი ნახევარი, ანუ კარტოფილის ნახევარი გამომდის სამ ნაჭრად, ასე ვთქვათ. თუ ცოტა პატარებია, რა თქმა უნდა, ცოტა ნაკლები გამოვადაუშვათ ორი ნაჭერი და ასე შემდეგ. პირველ პარტიას ცოტა უფრო ნაკლებად ცხარეს გავაკეთებ, რადგან ბავშვები ჭამენ. წყალიც უკვე ადუღდა. მესმის დუღილის ხმა. ამას ყველაფერს ავადუღებ ახლა. და ერთი 3-4 წუთი უნდა სულ, მეტი არა. და უცებ ამოვიღებ. რა თქმა უნდა, არ უნდა დაგბლდეს. და მანამდე მეორე პარტიასაც კიდევ მოვამზადებ. მოკლედ ცუდი კარტოფილი გამომადგა ამჯერად, ვიყიდე უკვე, ანუ ესე შეფუთულებში რო იყიდება ხოლმე უკვე ბაზრობებზე, ესე რო პარკებით რო ალაგია უკვე და ორი პარკი ვიყიდე და რა თქმა უნდა გარედან კარგი ჩანდა როგორც ყოველთვის და შიგნიდან სულ ცუდები იყარა. ერთი რამდენიმე ისე გადავყარე, სულ ისეთი ცუდი იყო. და ბავშვებმა უცებ მოინდომეს ახლა ეზოში. გაახსენდათ რა ვიცი და გაგვიკეთეო და მეც რატომაც არ ამეთქი და მოვუკეთებ. ნუ ზოგი კარტოფილი ცოტა უფრო დიდია, ზოგი უფრო პატარა და მოკლედ თქვენ თვითონ განსაზღვრეთ რა მხელებად გინდათ. ამ ნაგავს ახლა გადავყრი და უცებ გავაკეთებ სოუსს. უფრო სწორედ სუნელებს, რაშიც უნდა ამოვაგლო ახლა ეს კარტოფილი. ავიღოთ ესეთი პატარა ფიალა. ჩავასხათ შიგზეთი. მე მაქვს სვანური მარილი. ძალიან ბევრიც არ გვინდა, თორე ბავშვებისთვის ცხარე იქნება. თქვენი საყვარელი ნებისმიერი სუნელი
და მე მიყვარს კიდე რომ იყოს პაპრიკა. ეს ყველაფერი ერთმანეთში მოურიოთ. პატარა, აი ესეც. ავიღოთ ფუნჯი და ამით წავუსვათ. აი ესეთი მასა იქნება მეგობრებო. თემრიელი გამოვა ძალიან. ვიგინდათ კიდევ ცოტა დაუშვათ მარილიც. გავუკეთეთ სხვათა შორის. შეიძლება, იმიტომ რომ სვანური მარილი ცოტა გავუკეთე და გემო რო გქონდეს. მარილსაც უკეთე. ავიღოთ ახლა. დაგჭირდება პოდნოსი. დავალაგოთ პერგამენტზე. ხაჩი გინდა პერგამენტის გარეშე გააკეთეთ. არც ეგ არ იქნება პრობლემა. ამას ეყოფა უკვე. დადმოვიღოთ ეს ჩვენი კარტოფილი. დავალაგოთ ახლა თითო-თითო. აი ესე ლამაზად. და ახლა ყველას წავუსვათ ეს ჩვენი ლამაზი соуსი და ისეთი ლამაზი და გემრიელი იქნება. აი ესე, აი ახლაც უკვე ისეთი სუნი აქვს. რომ ვერ წარმოიდგენთ. რა თქმა უნდა, ჩემთვის ცოტა უფრო ცხარეს გავიკეთე. იმიტომ რომ მთელი მუღამი ამ სიცხარეშია, უნდა ითქვას. და ჩვენც მშვენივრად ვისიამოვნებთ. რა ვიცი, კარგად იყო. დედაენის დღე იყო და ლექსებს ყვებოდნენ ეზოში. მასწავლებელმა ეზოში გამოიყვანა და ისეთი კარგი იყო, რომ. კი. აი ზუსტად მეყო ერთი სინისტვის, შეხედეთ რა სილამაზია, ახლა ამას ჩავდებ. გადმოვიღებ და ბავშვებიც სიამოვნებენ. ლექსიკური კარტოფილი. აა, ეს რა არის?
მალე იქნება. ანამდე მოდი ძალიან უცებ გავაკეთოთ აი ეს სოუსი. ძალიან იოლად შეიძლება. ავიღოთ ჩვენი საყვარელი არაჟანი. ჩვენ რომელიც გნებავთ. ჩვენ გვიყვარს აი ეს სანტე. ჩავყაროთ შიგ პაპრიკა, მეტი არაფერი. თუ გინდათ ცოტა მარილიც, მაგრამ მე მგონი უკვე საკმარისი იქნება. მოდი ეს გადავაგდოთ. ზედ მეტი რაღაცეები მოვიცილოთ, არ მიყვარს. და ამაშივე ჩავამატოთ ორი ერთი ჩაის კოზი ვთქვათ პაპრიკა. აი შეხედეთ რა ლამაზი მასა გამოდის. ხლა ვიღო და უბრალოდ შევურეთ. არ არის ცხარე საერთოდ, ამიტომ ბავშვებისთვის შეიძლება მოეწონებათ და ვიცი რომ ჩემებს ძალიან უყვართ, თან აი ესეთი გამოდის ღია ვარდისფერი. და ბავშვებისთვის ძალიან სახალისოა, შეხედეთ. სოუსიც მზად არის. ეხა გადმოვიღო კარტოფილს, სულ 5 წუთისა მზად იქნება. ეს ჩვენი ერთი პარტია მზად არის, მეგობრებო, გადმოვიღოთ და გაჩვენოთ. ბავშვებო, მოგიტანთ ეხლავე. და აი, როგორი. გამოვიდა, რაშუნა და გემრიელი, ეხლა ძალიან ცხელია. ბავშვებს დაუდებ. და ეხლა ჩვენთვისაც გავაკეთებ. ისეთი არომატებია ეხლა. ням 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 ძალიან ძალიან გემრიელი. რა კარგად გამოიყურება მეგობრებო და უცებლად სოუსთან ერთად. გასინჯეთ და ძალიან მოგეწონება და დარწმუნებული ვარ ბავშვებსაც ძალიან მოეწონებათ. ეხლა უკვე სოუსი მოიპარეს, წეღან გაიქცა და ეს მაინც წავიღო, უკვე ძალიან მშიაო და წავალ ეხლა ამასაც მივცემ გემრიელად. მიირთვით, გვიყურეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი, რა თქმა უნდა ჩვენთან ერთად დარჩით და ხვალეც კიდევ ძალიან ძალიან გემრიელი რაღაცა გელით, ამიტომ არ გამოტოვოთ კულინარიის მოყვარულებმა. დროებით, კარგად. აბა ბავშვებო, როგორია? კაი. შენ რა ჭამ? თუ ჭამ? ჭამს. ჭამ? ჭამ. თუ შენ რა გიდებს? მიდებს. გემრიელია? მოგეწონა? ნახე რამდენი გადაგჭათ ყოჩა თქვენ. აბა, შემდეგშიც გავაკეთოთ ხოლმე ხანდახან, ხო? კაი იყო? კი. 10-დან? 10-დან. არა. შენ? მე 9. კაი, შევთანხმდით. დე მეტი აღარ იქნება ჩვენი პორცია. თქვენთვის ჯერ არ გამიკეთებია მეტი, მაგრამ ეს ამდენიც არ გიყოთ, ქალო გიყოფათ მე მგონი. აჰა. ნინე ნახოთ, კაი.